ეს ბოლო გამისხამს. მეც გავეცანი თქვენ სიას, ოცნების ახალ პლიადას, არჩევნებს შენ ვერ მოიგებ, შენ უფრო ოლიმპიადას. სიის გარეშე დატოვე, ბევრ ქოც დაწყვიტე გულები, ოდიშარიე ბექუნა დატოვე მარტო ყურები. რა არის ახლა ეს რა როგორ შედარება, როგორ შეიძლება ეს პარლამენტარზე? ხო. არ შეიძლება ესე. აღარ არის პარლამენტარი უკვე, აღარ არის ოდიშარია პარლამენტარი. ამოვიღე სიიდან. ხო, ამოიღე. აა, გასაგებია, რაღაც არჩევნებს ისევ ვაყალბებ, ფულს ვხარჯავ, სახსრებს გავიღებ, მერე 4 წლის მანძილზე უკან ქეშბექად წავიღებ. ქვეყნის სადავე დაგისხლდა, გამოგიყვანეს ლხინიდან, ადრე კოლბიდან მართავდი, დღეს მართავ დუშკაბინიდან. ძალიან იუმორი გაქვს, ძალიან გეძალება, ხო იცი ამ ბოლო დროს. გამოდი. გამოდი, აბა, გამოდი. რა გვინდა ამ ევროპაში? მან დედას ქვია მამაო, ჩვენ გვიყვარს ბაევიკები, იმათ კი მელოდრამაო. ჩვენ გვყავს ნამდვილი ქალები, იმათ ვიტრინის ნაშები, იმათ ყავთ რამშტაინები, ჩვენ კი რეზო და ბავშვები. აი, ეს და ბანერი გაგიკრავთ, განაგრძობთ რუსულ თამაშსა, ქართული ხალხი ბრძენი აღარ ჭამს სატყუარასა. ამომრჩეველთა ტვინები უნდა გაჭედო თივითა, ჩვენ ახალ ბანერს ჩაყლაპავს სიონის კარასივითა. ბოდიშის მოხდა რომ გინდათ, მოსისხლე მტრების თვინაო, მაგის შედეგზე თუ ფიქრობ, შევ ბაობაბის ტვინაო. ოხ, არ მეშინოდა, ოხ, სანქციების არ მეშინოდა გამოვიდოდი გაჩერებული. ერთი წუთი. ნეტა არ მეშინოდა სანქციების მანდ გამოვიდოდი. ბიძო, შოქში ხარ რა ქნა არ იცი, შუშას აწყდები მწერივით. ახლა შუშაში დგახარ და მიყურებ გორის მერივით. აბა მოდი. ნეტა არ მეშინოდეს დასავლური სანქციების მანდ მოვიდოდი გაჩვენებდი რაცა. გაჩვენებდი მანდ მოვიდოდი. ნეტა არ მეშინოდეს. ძალიან მაბრაზებ მიშიკო. წყალი გაადენე, წყალი. ძალიან მაბრაზებ მიშიკო, უკვე ოფლმა სხამ ცივსასა, ახლაც ხელს შხამსა მივიღებ, მერე განახებ მტრისასა. აი ცოტა ხარ მათ ამევიდე შხამი მივიღო და შედი ქალო ბუტკაში. გამოვუშვეთ ისე შენ მოდი გამოვუშვეთ გამოვუშვეთ მოდი აბა მოდი გამოდი გარეთ გამოდი გარეთ გამოდი გარეთ აი სად დამთავრდა მოდი მოდი გამოდი გარეთ გამოდი გარეთ.